მოგესალმებით. დღევანდელი ლექციის თემაა კონკრეტული ცხოვრებისეული სიტუაციების გამოყენება სამოქალაქო განათლების გაკვეთილებზე, მათი განხილვა, დაკავშირება მასწავლთან და მიღებული გამოცდილების გამოყენება. ლექციას ოდნავ განსხვავებული ფორმატი ექნება და დავიწყებთ კონკრეტული სიტუაციის განხილვით. სიტუაცია შეეხება არჩევანს. კერძოდ კი, მაღაზიაში შესულებს მაღალყელიანი ფეხსაცმელის მოგვეწონა და საღამოს კაბაც. ორივესთვის სამყოფი ფული არ გვაქვს, უნდა ავირჩიოთ, რომელი ვიყიდოთ. საქმე გვაქვს გადაწყვეტილების მიღებასთან და არჩევანთან. ამისათვის განვიხილავთ რაციონალური გადაწყვეტილების მიღების ხუთსაფეხურიან მოდელს, რომელსაც კარგი სამსახურის გაწევა შეუძლია მომავალშიც. მოდელის განხილვისას შევეხებით შემდეგ საკითხებს. არჩევანის თეორია და განათლება, რომელიც საინტერესო მაგალითია ამ თეორიასა და განათლებას შორის კავშირის, რაციონალური არჩევანის თეორიას და გადაწყვეტილების მიღების საფეხურებს. ამრიგად, ახალგაღუძებულებს პირველი კითხვა, რომელიც თავში მოგვდის, არის ცოტაც დავიცინო თუ ავდგე, ლექციაზე სამსახურში საქმეზე წავიდე თუ სახლში დავრჩე. შემდეგ მოსდევს კითხვა, სავარაუდოდ რა ჩავიცვა. შემდეგი კითხვა იქნება, როგორ წავიდე, რომელსაც გარკვეულწილად ჩვენი ჯიბე, განწყობა და სხვა ფაქტორები განაპირობებს. და ასე შემდეგ, კითხვათა რიგი უსასრულო არის. უნდა აღინიშნოს, რომ არჩევანის პრობლემასთან შეხება ყველა დონეზე უწევთ ადამიანებს. ეს იქნება ინდივიდები, ოჯახები, ქვეყნები, მსოფლიო და აქ წარმოვადგინეთ კონკრეტული კითხვების ნიმუშები. კერძოდ კი ინდივიდების დონეზე შეიძლება იდგეს კითხვა, რომელი სპეციალობა ავირჩიო, რომელი მეტ შემოსავალს მომიტანს, რომელი უფრო საინტერესოა და ასე შემდეგ. ოჯახის დონეზე შემოსავლის გაზრდის რა გზებს მივმართო, ქვეყნის დონეზე წარმოების რა დარგი ან დარგები განვავითაროთ და მსოფლიო დონეზე ამჟამად ყველაზე აქტუალური დაბინძურების საწინააღმდეგო რა ღონისძიებები გავატაროთ. რა განაპირობებს არჩევანის პრობლემას, რა არის საფუძველი, რატომ ვირჩევთ. მოგეხსენებათ, ადამიანის მოთხოვნილებები ყოველთვის მეტია რესურსებზე. რესურსები შეზღუდულია და სწორედ შეზღუდულობა განაპირობებს არჩევანს. არჩევანის თეორია უილიამ გლასერის ნაშრომის სათაური და იმავდროულად ფსიქოლოგიაში დაახლოებით 50 წლიანი თეორიისა და პრაქტიკის შედეგია. ამ თეორიის მიხედვით ქცევა ჩვენი არსის განმსაზღვრელია და აბრაამ მასლოუზეული 5 მოთხოვნილებით იმართება. დაბალი საფეხურის ეს მოთხოვნილებები აქ წარმოდგენილია სლაიდზე. დაბალი საფეხურის მოთხოვნილებების დაკმაყოფილების კვალდაკვალ აქტუალური ხდება უფრო მაღალი საფეხურის მოთხოვნილებები. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ წინა საფეხურის მოთხოვნილებების ადგილს მისი სრულად დაკმაყოფილების შემდეგ იკავებს ახალი მოთხოვნილება. მოთხოვნილებებს არ აქვთ უცვლელი თანმიმდევრობა და სქემაზე ნაჩვენები უცვლელი მდებარეობა. ასეთი კანონზომიერება შედარებით მყარია, თუმცა სხვადასხვა ადამიანებისთვის მოთხოვნილებათა ურთიერთგანლაგება იცვლება. ზოგიერთი მეცნიერი აკრიტიკებდა მასლოუს თეორიას და თვლიდა, რომ არ არსებობს მოთხოვნილებათა არათუ გარკვეული იერარქიით დალაგების, არამედ საერთოდ მათი დახარისხების საკმარისი საფუძველი. ჩილელი ეკონომისტი და ფილოსოფოსი მანფრედ მაქს ნიფი ასევე ამტკიცებდა, რომ ძირითადი ადამიანური მოთხოვნილებები არა იერარქიულია. იერარქია ეთნოცენტრულობის გამო გააკრიტიკა გირტ ჰოფსტედმაც. მისი აზრით იერარქია ინდივიდუალისტური შეხედულების მეცნიერმა შექმნა, რადგან მასლოუ შეერთებული შტატებიდან ყველაზე ინდივიდუალისტური ქვეყნიდან იყო.
ინდივიდუალისტურ საზოგადოებაში მოთხოვნილებები უფრო თვითორიენტირებულია, ვიდრე კოლექტივისტურ საზოგადოებაში. თვითგანვითარების მწვერვალი თვითაქტუალიზაციაა. კოლექტივისტურ საზოგადოებაში აღიარებისა და ერთობის მოთხოვნილება გადასწონის თავისუფლებისა და ინდივიდუალობის მოთხოვნილებას. მასლოუს პირამიდის ინდივიდუალისტურ ხასიათს მასში სქესობრივი ლტოლვის მოთხოვნილებების ადგილის გამოც აკრიტიკებდნენ. ინდივიდუალისტური ფიზიოლოგიური მოთხოვნილებები უნდა დაკმაყოფილდეს მანამ, სანამ ადამიანი პირამიდის მაღალ დონეებზე გადავა. სექსის ასეთი განხილვა უარყოფს მასზე კონკრეტული საზოგადოების ემოციურ, მემკვიდრეობით და ევოლუციურ გავლენას. რა უდევს საფუძვლად არჩევანის თეორიას? არჩევანის თეორიას საფუძვლად უდევს ხარისხიანი სამყაროს არსებობა. ფრაზა ხარისხიანი სამყარო მოიცავს პიროვნების მთლიან მსოფლმხედველობასა და მის გარშემო არსებული სამყაროს გაგებას, ადამიანებთან ურთიერთობას, ფლობას, შეხედულებებს და ასე შემდეგ. დაბადებიდან დაწყებული მთელი სიცოცხლის მანძილზე ჩვენ ადგილს ვუჩენთ ჩვენთვის მნიშვნელოვან ადამიანებს, საგნებს, შეხედულებათა სისტემებს, რომელიც მოიცავს რელიგიას, კულტურულ ფასეულობებს, ხატებსა და სხვა, ჩვენთვის ხარისხიანი სამყაროს ფარგლებში. ჩვენი ქცევა მიმართულია იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტად მიუახლოვოთ რეალური სამყარო ჩვენეულ ხარისხიან სამყაროს. არჩევანის თეორიასა და განათლებას შორის ძალზე საინტერესო მაგალითი არის სადბერის მოდელის სკოლები, სადაც ყველა ასაკის მოსწავლე თავად განსაზღვრავს, რა უნდა გააკეთოს, როდის და როგორ. ასეთი თავისუფლება სკოლის საფუძველია. ის მოსწავლეთა უფლებაა, რომელიც არასოდეს ირღვევა. სკოლის ძირითადი პირობა ასეთია: ყველა ადამიანი თავისი ბუნებით ცნობის მოყვარია. სწავლა ყველაზე ეფექტური, მტკიცე და საფუძვლიანია, როცა მოსწავლე თავად იწყებს და ცდილობს სწავლას. ყველა ადამიანი შემოქმედია, თუ მათ საკუთარი განსაკუთრებული ნიჭის განვითარების საშუალებას მივცემთ. მოსწავლეთა ასაკობრივი განსხვავება ჯგუფის ყველა წევრის განვითარებას უწყობს ხელს. თავისუფლება არსებითია პიროვნული პასუხისმგებლობის განვითარებისათვის. საინტერესოა ისიც, რომ სადბერის სკოლებში არ წერენ ნიშნებს, ქულებს, არ აფასებენ, არ უწევენ რეკომენდაციას, რადგან აცხადებენ, რომ ისინი არ ახარისხებენ ადამიანებს და სკოლა არ არის მოსამართლე. მოსწავლეთა ერთმანეთისთვის ან რაღაც სტანდარტისთვის შედარება პრივატულობისა და თვითგამორკვევის უფლებების დარღვევაა. მოსწავლე, რომელიც საკუთარი სურვილით იწყებს სწავლას, თავად წყვეტს, როგორ გაზომოს საკუთარი წინსვლა და შეუძლია თვითშეფასება. მიიჩნევენ, რომ ეს სკოლები 21 საუკუნის შესაბამის უწყვეტ განათლებასა და შეფასებას გვთავაზობენ.